Place G, უძრავი ქონების პორტალი, როცა შედეგი გჭირდება. 2008 წელს ჩვენ რომ მერყეობა გამოგვეჩინა, სხვა გეოპოლიტიკური ვითარება იქნებოდა და მთელი რიგი ქვეყნები, რომელთა ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში შეთრევას ცდილობდნენ, ახლა იქ იქნებოდნენ. რომ არ ყოფილიყო ომი საქართველოსთან, რუსეთის უარყოფითი პოზიციის მიუხედავად, ნატოში რამდენიმე ქვეყანას ერთად მიიღებდნენ. ეს განცხადება დიმიტრი მედოდევმა 58 არმიის სამხედრო კონტინგენტთან შეხვედრაზე გუშინ გააკეთა. ამ განცხადების შემდეგ დიპლომატიური წრეებისთვის ნათელი გახდა 2008 წლის ომის გაჩაღების მიზეზებიც და ავტორებიც. ექსპერტები და ოფიციალური პირები თვლიან, რომ რუსეთის პირველმა პირმა დიპლომატიური შეცდომა დაუშვა და ნათქვამი უბრალოდ წამოსწდა. მედოდევის აღიარება დაემთხვა ევროპარლამენტის რეზოლუციის მიღება, სადაც საუბარია რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციაზე. ევროპარლამენტის მიერ რეზოლუციის დამტკიცებასა და რუსეთის პრეზიდენტ დიმიტრი მედოდევის გუშინდელი განცხადების შემდეგ დღეს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ნუგზარ ციკლაური რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით ოპოზიციის ნაწილის დამოკიდებულებით კიდევ ერთხელ დაინტერესდა. ციკლაურის განცხადებას გამოეხმაურა პავლე კუბლაშვილიც, რომლის შეფასებით მედოდევის განცხადება ნიშანდობლივია, რადგან საქართველოში პოლიტიკოსთა გარკვეული სპექტრი ჯერ კიდევ აპელირებს, რომ ომი საქართველომ დაიწყო. კუბლაშვილის შეფასება ამ პოლიტიკოსების მიმართ ცალსახა და მკაცრი იყო. დაახლოებით ერთი თვის წინ, აი აქ ჩვენ კოლეგებს, მე დავუსვი კითხვა. შეგიძლიათ თუ არა გაიმეოროთ, რომ საქართველომ დაიწყო ომი? შეგიძლიათ თუ არა გაიმეოროთ, რომ საქართველო ჩვენი პატარა ქვეყანა არის აგრესორი რუსეთის წინააღმდეგ? და ახლა მინდა ეს კითხვა ისევ გავიმეორო, მაგრამ გავიმეორო არა მხოლოდ ამ ადამიანების წინაშე, არამედ კითხო ეს ყველას, კითხო რესპუბლიკურ პარტიას, კითხო აღზევებულ დაბიო ბიძინა ივანიშვილს, კითხო ირაკლი ალასანიას, კითხო სხვადასხვა ადამიანებს, ვინც ამბობენ, რომ საქართველო იყო აგრესორი. შეგიძლიათ დღესაც გაიმეოროთ ეს? ძალიან ცოტა დარჩა ადამიანი საქართველოში, რომელიც გულწრფელად ამას ფიქრობს. მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არიან პოლიტიკოსები, რომელსაც შეუძლიათ, რომ აი ამ მოტივით, თუნდაც ამ მოტივით, თუნდაც ამ თემაზე საუბრით, თუნდაც აი ამ შეფასებებით თავი მოაწონონ სადღაც. დარჩა კიდე ადამიანები, რომლებსაც გონიათ, რომ ევროპის გასაღები ინახება მოსკოვში. დარჩა კიდე პოლიტიკოსები, რომლებსაც სურთ, რომ ისევ რუსული ხელით და რუსული ტანკებით დაიმკვიდრონ აქ ადგილი. ესეთი ადამიანები სამწუხაროდ არიან ქართულ პოლიტიკაში და ამ ადამიანებს პასუხს, რა თქმა უნდა, ქართული საზოგადოება გასცემს, ისევე როგორც ეს გააკეთა არაერთხელ. მედოდევის განცხადება შეაფასა და უმრავლესობის კითხვებს უპასუხა ქრისტიან დემოკრატების ლიდერმა გიორგი თარგამაძემაც. მისი თქმით, რუსეთის პრეზიდენტის გამოსვლა, რომელშიც პირდაპირ აღიარებულია რუსეთის მხრიდან 2008 წლის ომის ინსპირირება, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია დასავლელი პარტნიორებისთვის, რადგან ისინი პირდაპირ შეფასებებს გვერდს ვეღარაულიან. მაგრამ ფაქტი ერთია, ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესია და ომი, ეს იყო კარგად დაგეგმილი ოპერაციის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ამ ოპერაციის მხოლოდ ცხელ ფაზაში გადასulis ფაქტი და რომლის აღიარებასაც დღეს თავად პრეზიდენტი მედვედევი და რუსეთის დღევანდელი ხელისუფლება ახდენს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ რა თქმა უნდა ეს განცხადება საყურადღებო იყო ქართველებისათვის, საქართველოსთვის, იმ ადამიანებისათვის, რომელსაც კიდევ შერჩენიათ უნარი და სურვილი ამ თემთან დაკავშირებით სპეკულაციისა, მაგრამ არანაკლებ საყურადღებო არის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისათვის, რომლებიც წლების განმავლობაში თილობდნენ თვალი დაეხუჭათ იმაზე, რომ რუსეთის მიერ საქართველოს მიმართ წარმოებული ომი, ეს იყო პირდაპირი მცდელობა რუსეთის მხრიდან ირიბი ვეტოს დადებისა საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე. ციკლაურის გამოსვლა საპარლამენტო ოპოზიციის კიდევ ერთი წევრი ჯონდი ბაღათურია გამოეხმაურა. ქართული დასის ლიდერმა ციკლაურის გამოსვლა პროვოკაციად შეაფასა. არმესმის ასეთი რიხით და სიხარულით გამოსვლის მიზეზი, იმიტომ რომ ეს ახალი არ არის, რა თქვენ გძანეთ ბატონო გზა. იმიტომ რომ ის რო ომი რუსეთის ინსპირირებული იყო, ჩვენ აქამდე ყველა მისო და თქვენ თუ დღეს აღმოაჩინეთ, ეს თქვენი პრობლემა ყოფილა. მედოდევის განცხადებაზე ოპოზიციის კიდევ ერთმა ლიდერმა გააკეთა კომენტარი. ITV-ის მედია კლუბში სტუმრად მოსული EDP-ს ლიდერის ბაჩუკი ქარდავას განცხადებით, მედოდევის აღიარებამ ომის დაწყებასთან დაკავშირებით ქართველ და უცხოელ პოლიტიკოსთა შეკითხვებს ცალსახა პასუხი გასცა. გარდა ამისა, ქარდავამ იმ პოლიტიკოსთა განმარტების მოსმენაც მოითხოვა, ვინც ამხნის მანძილზე აპელირებდა, რომ ცხინვალი ქართული მხარის მიერ იბომბებოდა.
მედოდებმა ღია და საჯაროდ განაცხადა, რომ მან ამ ომით შეაჩერა საქართველოს ინტეგრაცია ნატოში, ანუ ნატოს ძალების მიახლოვება რუსეთის საზღვრებთან. უბრალოდ აქ ერთია საინტერესო, რომ მედვედევის განცხადების შემდეგ ის პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც პუტინისთვის ასე სასიამოვნო განცხადებებს აკეთებდნენ, რომ პუტინისთვის იამებიათ, რომ ომი საქართველომ დაიწყო, ეხლა როგორ შეცვლენ თავიანთ პოზიციას, აი ეს მაინტერესებს. მედვედევის განცხადებას დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროც გამოეხმაურა. საქართველოს საგარეო უწყების განცხადებით აღნიშნული გამოსვლის შემდეგ სრულიად აშკარაა, რომ 90-იანი წლებიდან სუვერენული საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას და 2008 წლის აგვისტოს ომს ჰქონდათ და აქვთ კონკრეტული მიზნები, როგორიც არის ცივილიზებულ სამყაროში, კერძოდ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციისთვის ხელი შეშლა, საქართველოს დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების დამხობა და მიმდინარე რეფორმების შეჩერება. გრიგოლ ვაშაძემ კრემლი დაამშვიდა და აღნიშნა, რომ ნატოში საქართველოს ინტეგრაციას წინ ვერაფერი დაუდგება.